ეს არის პროვოკაციული განცხადება, ეს არის ჰიბრიდული ომის კლასიკური მაგალითი. ასე აფასებს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურის დირექტორის სერგეი ნარიშკინის განცხადებას საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობების შესახებ. დავით ზალკალიანის თქმით, საქართველოსა და შტატებს შორის პარტნიორობა ყველა მიმართულებით მაღალ ნიშნულზეა, რაც მისივე განმარტებით რუსეთს აწუხებს. როგორც ზალკალიანი ამბობს, რუსეთი ცდილობს ქართულ საზოგადოებაში დაბნეულობა შემოიტანოს და საკითხი იმგვარად წარმოაჩინოს, თითქოს საქართველოსა და მის მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს შორის ძირითად საკითხებთან დაკავშირებით შეუთანხმებლობაა. და როგორც არასდროს ისეთ მაღალ ნიშნულზეა საქართველოსა და მის მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს შორის თანამშრომლობა ყველა მიმართულებით, თავდაცვის და უსაფრთხოების, ეკონომიკური თანამშრომლობის, დემოკრატიის გაძლიერების, ამერიკა-საქართველოს შორის სტრატეგიული პარტნიორობის ქარტია სწორედ ამას მიანიშნებს და ამას მიანიშნებს ის განცხადებები, რომელიც ჩვენ ვიხილებთ ამერიკის ახალი ადმინისტრაციის უმაღლესი ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. სწორედ ეს არის, რაც მათ აწუხებთ და ეს არის ის კლასიკური მაგალითი, თუ როგორ ჰიბრიდული ომის წარმოების მაგალითი, თუ როგორ ცდილობენ ისინი ქართულ საზოგადოებაში შემოიტანონ დაბნეულობა, დათესონ ნიჰილიზმი და წარმოაჩინონ საკითხები აბსოლუტურად განსხვავებული და იმ კონტექსტიდან, როგორც მათ აწყობთ. რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურის დირექტორი სერგეი ნარიშკინი თვლის, რომ თეთრ სახლში გაღიზიანებულები არიან ქართული ოცნების კურსის გამო. ნარიშკინის შეფასება რუსეთის საგარეო დაზვერვის ოფიციალურ ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. როგორც ნარიშკინი ამბობს, საქართველოში წესრიგის დასამყარებლად ამერიკელები გეგმავენ სისტემურად იმუშაონ ოპოზიციის დასახმარებლად და ამავდროულად ცდილობენ ქართული ოცნების პოზიციების შერყევას.